душовли уриде, да е нам керчи вид гатар зесави. Сам сам шиарен, цебеби რომელიც ნახევარ საუკულეზე მეტია აქ მოვაწეობენ. Иго ურთულესი პერიოდები, როდესაც არანაირი დაფინანსება არ იყო, ხელშეწყობა არ იყო და ასე შემდეგ, თუმცა ანსამბლმა მაინც მოიტანა თავისი თავი დღევანდელ დღემდე და დღეს მადლობა ღმერთს, რომ გვაქვს შესაძფერისი პირობები, შესაძამისად ანაზღაურებაც და ასე შემდეგ, საკონცერტო კოსტუმები და ასე შემდეგ და ასე საგასტროლო მოღვაწეობაში ხელშეწყობა და დღეს გვაქვს საშუალება, რომ ასალმა სრულფასოვანი ცხოვრებით იცხოვროს და შეასრულოს ის მისია, რაც მას გააჩნია. წინა წლებში უფრო მეტად მიღებული იყო შერეული გუნდები მამაკაცთა და ქალთა ერთობლივად და ასეთი ფორმით არსებობდა წლეულების მანძილზე. ხოლო 90-იანი წლებიდან უკვე არსებობს მხოლოდ მამაკაცთა შემადგენლობით და ეს უფრო ბუნებრივია ხალხური სიმღერების შესრულებასთან. სტუმარი რომ ჩამოგზავნდება მაგალითად ჩვენს კუთხეში, ერთ-ერთი დამახასიათებელი რაც არის ჩვენი კუთხისთვის, ეს არის ჩვენი მესხური სიმღერები, ჩვენი სასამსრულებლო მომენტი და ვფიქრობ, რომ აი ანსამბლი მესხეთი ჯერ ერთი სტუმრებისთვის, რომელიც ჩამომზადდება, არის მნიშვნელოვანი, როდესაც ამგვარი ანსამბლი ხვდება და მერეც როდესაც ჩვენ გავდივართ, გნებავთ ჩვენ საქართველოს მასშტაბით და გნებავთ ქვეყნის მასშტაბით, სადაც წარმოვადგენთ ჩვენს კუთხეს და ასევე შემთხვევაში ჩვენს ქვეყანასაც.